მოგესალმებით ყველას, გისურვებთ ყველაზე ლამაზ დღეს, მშვიდობას, ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიხარულს, სიყვარულს და წარმატებებს პირად ცხოვრებაში. ეგეოსის ზღვის სანაპირო, საბერძნეთი. ეხლა ზამთარია, მაგრამ მაინც სითბო იგრძნობ. ძველ ბერძნულ მითოლოგიაში ეგევსი ათენის მეფე თევსის მამა იყო. კუნძულ კრეტაზე ურჩხულ მინოტავრის მოსაკლავად გამგზავრებისას ეგევსმა სთხოვა თესევს. თუ მშვიდობით დაბრუნდებოდა გემზე, შავის ნაცვლად თეთრი იალფანი გაეშავა. გამარჯვებულ თესევს დაავიწყდა პირობა, შავი იალფნის დანახვაზე ეგევსმა იფიქრა, შვილი დამეღუპაო და ზღვაში დაიხმარა. ასე დაერქვა ამ ზღვას ეგეოსის ზღვა. როცა კი ეგეოსის ზღვის სანაპიროზე გაველი, ყოველთვის ეს ლეგენდა მახსენდება. აი ასეთი პატარა ვიდეო მინდოდა თქვენთან ეჩვენებინა და მოკლედ მომეთხრო ლეგენდა ეგეოსის ზღვის შესახებ. ვიდეოს ავტორი გურამი გორგიშელი. მადლობა რომ უყურებთ ჩემს ვიდეოს. კარგად ბრძანდებით.